სასტიკი მკვლელობა სოფელ ვაჩიანში მეზობლებმა დედა და მისი სამი შვილი გარდაცვლილი ნახეს. შემთხვევა გუშინ 10 ივლისს მოხდა. ადგილზე სამართალდამცველები რამდენიმე საათის განმავლობაში მუშაობდნენ. დღეს შუა დღეს კი მკვლელობაში ბრალდებული 24 წლის მამაკაცი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ახალგაზრდა ბინაში ძარცვის მიზნით შევიდა. დიასახლისმა წინააღმდეგობა გაუწია და იგი თავში არმატურის ჩარტყმით მოკლა. შემდეგ კი მისი შვილებით დახოცა და კვალის დაფარვის მიზნით ოთახს ცეცხლი წაუკიდა. ვაჩიანში მომხდარზე საუბარი უჭირთ. Რაც თქვენ იცით ის მოხდა, კონკრეტულად არაფერი ვიცით, არაფერს თქმა შემიძლია. მე სახლში ვიყავი. აქ არ ცხოვრობენ, შორს არიან ჩვენგან, აქ მისი დედა ცხოვრობს, ჩვენ არაფერი ვიცით. ბრალდებულის დაკავების შემდეგ შემთხვევის ადგილზე საგამოძიებო ექსპერიმენტი მიმდინარეობდა. სამართალ დამცველები ბრალდებულთან ერთად ტერიტორიაზე რამდენიმე საათის განმავლობაში ათვალიერებდნენ. პარალელურად ადგილზე ადგილობრივები იყვნენ შეკრებილი. ისინი დამნაშავის დასჯას ითხოვდნენ. მათი ნაწილი ვარაუდობს, რომ ბრალდებული მარტო არ მოქმედებდა. ვინ მოვიდოდა შორიდან ასეთი საშინელების ჩასადენად? ქალი და პატარა ბავშვები დახოცა. საშინელი ამბავია, მეცოდებიან. 37 წლის ქალი და მისი სამი შვილი სახლში მარტო ცხოვრობდნენ. მეზობლების ინფორმაციით, ქალის ქმარი დაახლოებით ერთი თვის წინ რუსეთში სეზონურ სამუშაოზე წავიდა. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ ოჯახს მტრები არ ჰყავდა. ძალიან კარგი ოჯახი იყვნენ. ძალიან. მტერი შეიძლებოდა ყოლოდათ? არა. აბა რა შეიძლებოდა მასთან იყო? ფული ქონდათ? ანუ არც ფული აქვთ. საიდან აქონდეთ ფული? როცა კარტოფილი თესან კარტოფილიც არ მოდის. თვითონ მიდიოდა რუსეთში, იქ მუშაობდა, ფული მოჰქონდა. მომხდარს შინაგან საქმეთა სამინისტროს სისხლის სამართლის კოდექსის 119 მუხლის მესამე ნაწილით იძიებს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს დამამძიმებელ გარემოებაში. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 24 წლის მამაკაცს 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება.